დღეს ჯვართა მაღლება ამ დღესასწაულთან დაკავშირებით დილით ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირვალოცვა აღევლინა. საღმრთო ლიტურგია გურჯაანის სამების სახელობის ეკლესიაში მამა ილიამ ჩაატარა. გადმოცემის თანახმად მაცხოვრის ჯვარცმიდან 300 წლის შემდეგ ქრისტიანებმა მანამდე დაკარგული უდიდესი ქრისტიანული სიწმინდე ცხოველს მყოფელი ჯვარი უფლისა ისევ მოიძიეს და მისი თაყვანის ცემის შესაძლებლობა მიეცათ. Ოციკულთა სწორი კონსტანტინე მეფე ომი ჰქონდა და მას გამოეცხადა ჯვარი უფლისა და ცაზე ეწერა ამით ძლიერ. Და მართლაც ეს ხერხი იხმარა მან და ბრწყინვალე გამარჯვებას მიდა. Ამის მერე მიიღო ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად, აღიარა და გადაწყვიტა, რომ მოეძია ის ჯვარი, რომელსაც იყო გაკრული მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე და ამ ექსპედიციას წინ უძღოდა მოციქულთა სწორი დედოფალი ელენე, რომელიც უკვე საკმაოდ ხანში იყო შესული და ჩავლენ ისინი იერუსალიმში ზაქარია პატრიარქთან ერთად, მოიძიებენ იქ ბევრი შრომის მერე მოიძიებენ იმ ადგილს, სადაც მაცხოვარი ჯვარს აცვეს და გათხრებს დაიწყებენ და იპოვნიან მასლაც იმ სამ ჯვარს და რო გაიგონ ვინ რომელია მაცხოვრის ჯვარი, მიიყვანენ მიცვალებულს და შეახებენ ამ ჯვარს და მიცვალებული ფეხზე დგებენ. Და ეს ასაული მოხდა და იქიდან გამოდიან, მერე აღამაღლებენ ამ ჯვარს და ბევრი ამ ჯვარს ამაღლების დროს ბევრი ებრაელი მოექცა ქრისტეს რჯულზე, მოინათლენ და მის მერე ესე იქიდან დაწესდა ეს დღესასწაული. აი ყველაფერი ჯვარი ჩვენთვის დღეს. ყველაფერი დღეს საქართველო ქართველი ხალხი თავის ორიენტირს ზუსტად უნდა ასწორებდეს ჯვარცმულ მაცხოვარზე და ისე უნდა თვირთულობდეს იმ სირთულეებს, რომელიც ეშვება ჩვენ ცხოვრებაში და არა ისე, როგორც აი სტირილი რო ისმის, ქშია, წყურია, ის არის, ეს არის. Რა, წყალდიდობა არ მომხდარა რა. ან რაღაცა განსაცდელი არ მომხდარა ჩვენ ცხოვრებაში? ამას სტირილით და დრტვინვით და ვაიუით ვერ მოვერევით. ამას მოვერევით ჩვენ რწმენით, ერთობით და სიყვარულით, ურთიერთარ სიყვარულით, რომელიც გვასწავლა ჩვენ ჯვარცმულმა მაცხოვარმა, ჩემო ძვირფასე. აი ეს მნიშვნელობა, ამ მნიშვნელობას რო დაინახავს ადამიანი, ის დაინახავს ყოველთვის იმ გამოსავალ გზას, რითაც ის უნდა გადარჩეს. ჯვართამაღლების დღე უმნიშვნელოვანესია საერთოდ ადამიანისათვის, ქვეყნიერებისათვის. ჯვარი არის განდევნელი ეშმაკის, ჯვარი არის მაცხოვნებელი, ჯვარი არის ყოვლის შემძლე. ამიტომ ჩვენ უნდა თაყვანივცეთ ჯვარს, უნდა აუცილებლად ავამაღლოთ ჩვენს გონებაში ის და ჯვრით უნდა ვძლიოთ, როგორც ეწერა, ამით ძლიე და ზუსტად დაძლეული იქნა ეშმაკი და ნაპოვნი იქნა უფლის ის ჯვარი, რომელზედაც აწამეს ჩვენი იესო ქრისტე.